შუადღე მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. პირდაპირ ეთერში მუშაობა სიცხებს გადაცემა შუადღე ერთულოვნებაზე. პროგრამა სიაბედოიზე უცხოები, როგორც ყოველთვის სიამოვნებით ვატარებთ თქვენთან ერთად შუადღეს და რა თქმა უნდა შევეცდებით საინტერესო შინაარსიანი მრავალფეროვანი თემებით დატვირთული პროგრამა შემოგთავაზოთ. დღეს 4 თემა მომამზადეთ თქვენთვის. ფიქრობ, 4-ვე ძალიან მნიშვნელოვანი და თავისი არსით საკმაოდ საინტერესოა. ასე რომ დარჩით ერთულოვნებაზე და ვპირდებით, რომ ბევრ მნიშვნელოვან ინფორმაციას მოგაწვდით. გადაცემის პირველ თემას ანუ წარმოადგენ მინდა დღევანდელი დღესასწაული მოგილოცოთ მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა აღსარებისა და სალოსის ბერი გაბრიელის ხსენებას აღნიშნავს. გილოცავთ ყველას და ბერი გაბრიელი ყოფილიყოს თქვენი ოჯახების მფარველი. შეხება ჩვენ გადაცემის პირველ თემას. ქალბატონ ნინო ხოფერია ჩვენი სტუმარი, ნოტარიუსთა პალატის თავმჯდომარე სტუდიაში იმყოფება. მოგესალმებით ქალბატონ ნინო და მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ნოტარიუსის თანამდებობის დაკავების მსურველებისთვის გამოცხადდა საკვალიფიკაციო გამოცდა და ასევე სტაჟირება. თუ რას მოიცავს ეს სტაჟირება და ასევე გამოცდა და რის საშუალებას აძლევს რეგიონში უკვე მოსახლეობას, ამის შესახებ ქალბატონ ნინო გვესაუბრება. ქალბატონ ნინო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყოველთვის სიახლეებით მოდიხართ ხოლმე შუადღესში და არც დღევანდელი დღეა გამონაკლისი. როგორც ვიცით, სანოტარო რეფორმის ფარგლებში მიმდინარეობს ეს სიახლეები და 2015 წლიდან დღემდე დაახლოებით 16 რეგიონში თუ არ მეშლება უკვე დანიშნულია ნოტარიუსი, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობას აღარ აქვს იმის დისკომფორტი, რომ წავიდნენ სხვა ქალაქში, სხვა ახლომდებარე სოფელში და იქ მიიღონ სანოტარო მომსახურება. მოგესალმებით, დიახ, აბსოლუტურად სწორად შენიშნეთ. ახალი რეფორმის ფარგლებში, როდესაც ინსტიტუტის მინისტრის ინიციატივით დაიწყო კამპანია, რაც გულისხმობდა ყველა რეგიონში ხელმისაწვდომ სანოტარო სერვისს, ის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო სწორედ ის, რომ ახალდანიშნული ნოტარიუსები პირველი სამი წლის განმავლობაში თავიანთ სანოტარო პრაქტიკას და სანოტარო საქმიანობას გაივლიან და განახორციელებენ ისეთ ქალაქებში, მუნიციპალიტეტებში, სადაც სანოტარო სერვისი სათანადოდ ხელმისაწვდომი არ არის. სათანადოდ ხელმისაწვდომობაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, როგორც მაღალმთიანი რეგიონები, ასევე ისეთი დასახლებები, სადაც ყავს მხოლოდ ერთი ნოტარიუსი და მოქალაქეებს ხშირად უწევთ ხოლმე ან რიგში დგომა, ან მოცდა და ასე შემდეგ. ამიტომ სწორედ ამ ყველა პირობის გათვალისწინებით იქნა შემუშავებული რეფორმის ფარგლებში ისეთი ცვლილებები, როდესაც ყველა ახალდანიშნული ნოტარიუსი პირველი სამი წლის განმავლობაში ინიშნება სწორედ ასეთ მუნიციპალიტეტში, სადაც სათანადო ხელმისაწვდომობა არ არის სანოტარო სერვისისა, ამადის ამოწურვის შემდეგ კი მათ ექნებათ შესაძლებლობა ნებისმიერ სხვა ქალაქში განაგრძონ თავიანთი საქმიანობა. სამი წლის განმავლობაში გარკვეული შეღავათიც იქნება, როგორც ვიცით. დასაპირველია ეს გულისხმობს შეღავათებს, რომელსაც გასცემს ნოტარიუსთა პალატა. კერძოდ ეს შეღავათი არის ის, რომ ჩვენ ვეხმარებით ყველა ასეთ რეგიონში დანიშნულ ახალ დანიშნულ კოლეგას საოფისე ფართით, ვეხმარებით კომპიუტერული ტექნიკით, საცხოვრებელი ფართით და ყოველთვიური მატერიალური დახმარებით, ასე რომ მათ სრულად აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ განახორციელონ თავიანთი სანოტარო საქმიანობა. და ის საკვალიფიკაციო გამოცდასთან დაკავშირებითაც ვიცი, რომ თვითონ ანაზღაურებს, ხო, ამ თანხას. და მას შემდეგ, რაც საკვალიფიკაციო გამოცდის წარმატებით ჩაბარებისა და თანამდებობის დაკავების შემდეგ, მათ მიერ გადახდილი ეს თანხები უბრუნდება თუ რა თქმა უნდა. კეთილი. მაშინ მე გავაჟღერებ, რომელ რეგიონში დაინიშნებიან ამ ეტაპზე უკვე. თერჯოლა, ვანი, ადიგენი და ასპინძის მუნიციპალიტეტებში იქნება. ეს არის ის რეგიონები, ის მუნიციპალიტეტები, სადაც ამ ეტაპზე არ ყავს ნოტარიუსი. და ასრულს ყოფილა კომიტეტი, ხო? იყო ნოტარიუსები, მაგრამ მათ შეიცვალეს თავიანთი ადგმდებარეობა. აქედან გამომდინარე, დღეისათვის ეს მუნიციპალიტეტები ყავს ნოტარიუსის გარეშე. მაგრამ არის აგრეთვე ისეთი ადგილები, სადაც მხოლოდ ერთი ნოტარიუსია და შესაბამისად იქაც არის შესაძლებელი დამატებით დაემატოს. ეს უფრო მაღალმთიან სოფლებში. არა მხოლოდ, ვთქვათ, იგივე მარტვილი, ლანჩხუთი, ანუ არის ისეთი ქალაქები და ისეთი მუნიციპალიტეტები, სადაც მხოლოდ ერთი ნოტარიუსია, მაგრამ არ ყოფნის მის მოსახურება ამ რეგიონს. ამიტომ მხოლოდ მაღალმთიანი არის გულისხმება, აქ იგულისხმება სათანადოდ ხელმისაწვდომი არ არის, ანუ ან არ ყავს საერთოდ ნოტარიუსი, ან ყავს მხოლოდ ერთი ნოტარიუსი. აქედან გამომდინარე, არჩევანის საშუალება დიდია და ყველა მსურველს, ვინც
აი ამ გამოცდებს, რომელიც ახლა არის გამოცხადებული და სტაჟირებას, რომელიც ასევე არის გამოცხადებული, წარმატებით გაივლის და ჩააბარებს, უკვე ექნებათ შესაძლებლობა კონკურსის წესით დაიკავონ, კონკურსის წესით გაიარონ ეს თქვა გასაუბრება და დაიკავონ თანამდებობები. კაპიტანინო, აი მაყურებლისთვის რომ განმარტოთ, თავად ბიუროს არსებობას რა მნიშვნელობა აქვს და რა სერვისის მიღების საშუალება ეძლევა ადგილობრივ მოსახლეობას? თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ სანოტარო სერვისები არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან მრავალმხრივი. არის ისეთი სერვისები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ნოტარიუსის მეშვეობით შეგიძლიათ მიიღოთ. ისეთი მარტივი მაგალითისთვის მოვიყვანოთ თქვა სამემკვიდრეო საქმის წარმოება. თუ თქვენ მემკვიდრეობასთან დაკავშირებული საკითხები გაქვთ, მოსაწესრიგებელი მხოლოდ და მხოლოდ ნოტარიუს შეგიძლიათ მიმართოთ. მაგალითად არის თქვა ისეთი საკითხები, როგორიც არის თქვა საკორწინო კონტრაქტი, ნუ ხშირია ასეთი სერვისი, რა თქმა უნდა, არ არის, მაგრამ მაინც მინდობლობების დამოწმება, თარგმანები, ასლები, სხვადასხვა გარიგებები, რა თქმა უნდა, არის ალტერნატივა ამ სერვისების მიღებისა, მაგრამ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, ურჩევნიათ გარანტირებული უსაფრთხო სერვისი მიიღონ და მიიღონ იგი უშუალოდ ნოტარიუსისგან. სწორედ ამიტომ სანოტარო სერვისის აუცილებლობა განპირობებულია სწორედ მოსახლეობის იმ აუცილებლობით, რომლის წინაშეც ისინი დგანან. ამიტომაც ხშირად იყო ჩვენთან იყო პრობლემა, როდესაც მოქალაქეს უწევდა სხვა ქალაქში, სხვა დასახლებულ პუნქტში ჩასვლა იმისათვის, რომ მიეღო ასეთი სერვისი. ეს ხელმისაწვდომობა სწორედ იმას გულისხმობს, რომ მოქალაქეს არ დასჭირდა ეს ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში ჩასვლა, გადაადგილება, მგზავრობა იმისათვის, რომ მიიღოს აუცილებელი გამართული დოკუმენტი. აი იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე მუშაობენ და არიან ჩართული აღნიშნულ პროგრამაში, საინტერესოა, თუ ხდება თუნდაც მონიტორინგი, თუნდაც მათთან ურთიერთობა, რა ხდება რეგიონში, მომართვიანობა როგორია, თუ რაიმე თქვა პრობლემა დახმარების ხელის გაწოდებაში. რა საკვირველია, ნოტარიუსთა პალატის მონიტორინგის სამსახური და ასევე შესაბამისად იუსტიციის სამინისტროს შესაბამისი დეპარტამენტი მუდმივად ახორცელებენ ამ მონიტორინგს და კონტროლს იმაზე, თუ როგორ ხდება სანოტარო სერვისის მიწოდება. ამ მონიტორინგში იგულისხმება ისიც, რომ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ სისტემატური შეხება რეგიონში ან მუნიციპალიტეტში დანიშნულ კოლეგებთან და მათ ასე ვთქვათ პრობლემებს ვიხილავთ, რაც შეიძლება მათ წარმოექმნათ მოქალაქეებთან ურთიერთობაში, ვუწევთ მათ იურიდიულ კონსულტირებას, დახმარებას, არამხოლოდ სამართლებრივი კუთხით, არამედ ეს დახმარება გამოიხატება როგორც უკვე აღნიშნულ მატერიალურ დახმარებაშიც. ამიტომ მონიტორინგი და ასე ვთქვათ შესწავლა პრობლემისა, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად და მუდმივად ხდება და სწორედ ამ მონიტორინგის საფუძველზე არის შემდგომში გარკვეული ნაბიჯები გადადგმული, როდესაც ხდება ნოტარიუსთა პალატის უკვე უშუალოდ გამგეობის მიერ სხვადასხვა სარეკომენდაციო ხასიათის გადაწყვეტილებების მიღება, სხვადასხვა იურიდიული საკითხების მოწესრიგებისათვის, გაფართოების ხდომებზე მსჯელობის შედეგად მიღებული რეკომენდაციების პრაქტიკაში დანერგვა და ასე შემდეგ. სამი წელი სავალდებულოა, ხო, კაპიტანინო, როგორც ძალიან ახლა. სამი წლის შემდეგ უკვე შეუძლია სადაც თავად გაუჩნდება. სამი წლის შემდეგ ნებისმიერს უკვე, რომელიც აი ამ ვალდებულებას შეასრულებს, თავისი ასე ვთქვათ ქვეყნისა და მოსახლეობის სახელმწიფოს წინაშე შეუძლია უკვე თავისუფალი არჩევანის გზით აირჩიოს და განათავსოს თავისი სანოტარო ბიურო იქ, სადაც მისთვის უფრო ხელმისაწვდომია. თუმცა გვაქვს შემთხვევები, როდესაც ვთქვათ თუნდაც იგივე ქალაქიდან წასული ასე ვთქვათ კოლეგა დარჩენილა იმ ასე ვთქვათ ქალაქში, იგივე პირობები გრძელდება შემდეგ ავდანი და ისინი ჩაულებრივ აგრძელებენ საქმიანობას, ზოგი დაქორწინდა, დაოჯახდა, შექმნა ახალი ასე ვთქვათ გარემო პირობები და აღარ სურს ვთქვათ ბიუროს შეცვლა. ზოგისთვის პირიქით მოხდა გადაწყვიტა, რომ მოიხადოს რაღაცა გარკვეული ვალდებულება და შემდგომ სხვაგან სტადოს. მე რატომ ხარ ფიქერ, რომ მაინც ადგილობრივები გადაწყვეტდნენ, თქო, ვინც ვთქვათ იქ ცხოვრობს? რა თქმა უნდა, უფრო მეტწილად კონკურსის დროს, როდესაც იუსტიციის მინისტრი ხდება გადაწყვეტილების მიღება, რა თქმა უნდა, მინისტრი ცდილობს, რომ მეტწილად სწორედ ადგილობრივი კადრები იქნეს იქ დამაგრებული, იმდენად რამდენადაც მათ მეტი აქვს შანსი იმისა, რომ არ მიატოვონ იქ სანოტარო სამუშაო ადგილი სხვადასხვა. რა თქმა უნდა, და ეს არ არის მხოლოდ ერთი ნოტარიუსის სამუშაო ადგილი. სანოტარო ბიუროში დასაქმებული არიან სხვა ადამიანებიც, რომლებიც ასევე ეხმარებიან ნოტარიუს თანაშემწემ, დივანი, თქვათ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის არა მხოლოდ ერთი ადამიანის დასაქმების შანსი იმ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, არამედ რამდენიმე ადამიანის დასაქმების შანსიც არის. ამიტომ რა საკვირველია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადგილობრივ კადრებსაც. თავად ლოკაციასაც აქვს ალბათ მნიშვნელობა, როდესაც რომელიმე რეგიონში თუნდაც არ არის სპეციალური შენობა ამისთვის, როგორ ხდება ხოლმე განსაზღვრა, სად განთავსდება ეს აღნიშნული პუნქტი? ამ ხრივ ჩვენ შეზღუდვა კანონმდებლობის დონეზე, საკანონმდებლო
ტელეფონზე არ გვაქვს. Ეს იმას ნიშნავს, რომ მაგალითად მოქალაქე სურველი კანდიდატი დაინიშნა, პირობითად ავიღო თერჯოლაში ნოტარიუსად. ასეთ შემთხვევაში თერჯოლაში მას შეუძლია ერთჯოს ნებისმიერი ადგილი, მაგრამ საკანონმდებლო ვალდებულება მდგომარეობს იმაში, რომ სანოტარო ბიუროს ადგილმდებარეობის შესახებ ოფიციალური განცხადება რეგისტრირდება ერთიან ელექტრონულ ნოტარიატის სისტემა რეესტრში იუსტიციის სამინისტროსა და ნოტარიუსთა პალატის მიერ და ყოველი ბიუროს ცვლილება ასევე უნდა დარეგისტრირდეს შესაბამისად ოფიციალურად საიტზე და ოფიციალურად რეესტრში. ამიტომ ბიუროს შეცვლა არც ისე მარტივია ხოლმე, თუმცა ხდება ასეთი შემთხვევებიც, რა საკვირველია, დანიშნის მუნიციპალიტეტის შიგნით არჩევა ადგილისა, რა თქმა უნდა, თავისუფალია და შეიძლება თვითონ გადაწყვიტოს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ნოტარიუსმა სად განათავსებს თავის სანოტარო ბიუროს. რაც შეეხება საკვალიფიკაციო გამოცდას ან თუნდაც სტაჟირებას, რა რისი საშუალება ეძლევა და რა პროცესების გავლა მოუწევთ? ვთქვით, რომ კარგად მოიხსენება ჩვენს მაყურებელსაც და თქვენც უკვე ალბათ უკვე იცით, რომ სანოტარო სერვისი არ არის მარტივი და ეს არის საკმაოდ ბევრ იურიდიულ პრობლემასთან, კითხვის გადაჭრასთან, პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებული. ამიტომ ნოტარიუსის რჩევა ძალიან მნიშვნელოვანია მოქალაქისათვის და ამ რჩევის მისაღებად ამ ადამიანს, ვინც ამ რჩევას გასცემს, უნდა გააცრიეს შესაბამისი კვალიფიკაცია. აი, კვალიფიკაციის დადასტურებისათვის გვჭირდება სწორედ იმ რთული ეტაპების გავლა, რომელიც ამ თანამდებობის დაკავებას უკავშირდება. ეს არის, რა თქმა უნდა, უმაღლესი იურიდიული განათლების არსებობა, აუცილებელი. აუცილებელია ის პრაქტიკული გამოცდილება, რომელიც უნდა მივიღოთ ჩვენ სხვადასხვა ფორმით და საშუალებით. ეს არის ერთი, ან პრაქტიკული გამოცდილების მიღება შესაბამისი 5 წლიანი სტაჟის არსებობით, ან ნოტარიუსთა პალატის სასწავლო ცენტრში 8 თვიანი სასწავლო კურსის გავლით. ის სწორედ 27 ნოემბერს ჩატარდება სტაჟირების მსურველთა გამოცდები ნოტარიუსთა პალატის სასწავლო ცენტრში, რომელიც ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ და უკვე ვიღებთ განცხადებებს, უკვე მიმდინარეობს რეგისტრაცია. ჩატარდება გამოცდა მხოლოდ ამხოლოდ უნარებში და ამ შემთხვევაში წარმატებით ბარიერის წარმატებით გადალახვის შემთხვევაში მსვენელები ჩაირიცხებიან ამ 8 თვიან სასწავლო კურსში. 8 თვიანი სასწავლო კურსი გულისხმობს როგორც თეორიული კურსის კიდევ ერთხელ გავლას, ასე ვთქვათ, გამეორებას და გულისხმობს შემდეგ პრაქტიკულ ნაწილსაც, როდესაც მსმენელებს ვაგზავნით სანოტარო ბიუროებში პრაქტიკაზე, საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში, მომსახურების სააგენტოში და ასე შემდეგ. ანუ ისინი პრაქტიკულ ნაწილსაც გადიან. თუმცა ეს პროფესიული ზრდა მაინც სულ მიმდინარეობს, ხო? რასაკვირველია, იმდენად რამდენადაც ჩვენ გვაქვს უკვე ინსტრუქციის დონეზე გაწერილი, საკანონმდებლო ინსტრუქციის დონეზე გაწერილი, როდესაც ნოტარიუსები ვალდებული არიან მუდმივად დაესწრონ, ასე ვთქვათ, სასწავლო სემინარებსა და ასე ვთქვათ, სხვადასხვა კურსებს, რომელსაც პალატა მუდმივად ატარებს. ეს არის წელიწადში ორჯერ სავალდებულო კურსების გავლა, რომელსაც ნოტარიუსთა პალატის სასწავლო ცენტრი უკეთებს ორგანიზებას და სხვადასხვა არასავალდებულო სემინარები, სადაც ჩვენი კოლეგები ძალიან დიდი აქტიურობით არიან ხოლმე ჩართული. კეთილი, კაპიტანინა, დასასრულისკენ მივდივართ, იწურება ჩვენთვის განკუთვნილი დრო და ორ კითხვას გავაერთიანებ თუ შეიძლება. პირველ რიგში მე მაინტერესებს ზოგადად ამ პროფესიის მიმართ, რამდენად არის ინტერესი დღეს, ახალი კადრები რამდენად მოდიან და დასასრულისკენ ასევე პარიზის კონგრესის შესახებაც და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. სურვილი ძალიან დიდია ამას კონკურსის ყოველ წელიწადში ორჯერ ცხადდება სულ მცირე ხოლმე ეს კონკურსი და ჩვენ შეგვიძლია სტატისტიკა ვნახოთ, რომ ძალიან დიდია კონკურსზე გამსვლელთა სურვილთა რაოდენობა. ეხა იუსტიციის სასწავლო ცენტრმაც გამოაცხადა სწორედ საკვალიფიკაციო საგამოცდო კონკურსი, როდესაც გამოცდა უნდა ჩააბარონ სურველებმა, რომლის წარმატებით გავლის შემდეგ შეუძლიათ მათ თანამდებობის დაკავება და განცხადებების რაოდენობა მეტყველებს იმაზე, რომ სურვილი ამ თანამდებობის დაკავებისა ძალიან დიდია. და რაც შეეხება მეორე კითხვას, ეს უკვე ძალიან სასიამოვნო სიახლე არის ჩვენთვის, იმდენად რამდენადაც, როგორც გითხარით, მუდმივი მონაწილეობა ნოტარიუსების მდგომარეობის არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. საქართველოს ნოტარიატი 2007 წლიდან არის საერთაშორისო კავშირის, ლათინური ნოტარიატის საერთაშორისო კავშირის წევრი ქვეყანა და აქტიური წევრი ქვეყანა. ჩვენ ძალიან ხშირად მონაწილეობთ სხვადასხვა კონფერენციებში, კონგრესებში. ამ კონგრესზე სწორედ ახალი არჩევნები მოხდა საერთაშორისო კავშირის პრეზიდენტისა და კიდევ სადაც იუსტიციის მინისტრიც იღებდა მონაწილეობას საქართველოდან და ეს ძალიან დიდი პატივი იყო ჩვენთვის. და მინდა კიდევ ერთი დამატებით აღვნიშნო, რომ სწორედ იმიტომ, რომ საქართველო ყველა ამ გამოწვევას
დიდი ასე ვთქვა წარმატებით პასუხობს. კონგრესზე იქნა ერთ გადაწყვეტილება მიღებული, რომ გენერალური საბჭოს ხდომა, რომელიც ყოველ წელიწად წარდება, წელს ჩატარდეს საქართველოში, სადაც დაახლოებით 250-მდე უცხოელი კოლეგა ყოლება სტუმრად და საკმაოდ დიდი ასე ვთქვა გამოწვევის წინაშე ვდგავართ ამ თვალსაზრისით, რაც არის სასიამოვნო. აპრილის ბოლო კვირა ან მაისის პირველ კვირაში არის სავარაუდოდ ასეთი გენერალური საბჭოს ხდომა, როგორც წესი ხოლმე დაგეგმილი. ასე რომ ჩვენ ამ ტანდაციით მასპინძლობთ და მაგზადება უკვე დაწყებული გვაქვს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის. მე პირადად ყოველთვის მახარებს თქვენთან შეხვედრა, იმიტომ რომ ამომწურავი პასუხები გაქვთ და გმარტივად და გასაგებიანით ყოველთვის უხდით ხოლმე მაყურებელს. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ნოტარიუსები დაინიშნებიან ამ ეტაპზე თერჯოლაში, ვანში, ადიგენსა და ასპინძის მუნიციპალიტეტებში. ფაქტობრივად ნინო ხოფერია ნოტარიუსთა პალატის თავმჯდომარე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემის მეორე ნაწილი გველის წინ. კიდევ ერთი საინტერესო პროექტი, ოღონდ ამჯერად სკოლის მოსწავლეებისთვის ბრილიანტის გამოწვევა, ასე ქვია ამ პროექტს. თუ რას მოიცავს, ამაზე უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ.